아침 타올리에 왜나 미끼지야 구신지 Μένα καλή μου σπέ, μπράτ. Και με αγγέλος η μου σπέ, εμένα. Έτσι τσάμτσα. Αγγέλος είπε χρήνα, ουέν, μπλιά, τσίσα. Ε, σουίνα, τσί βίσταν βίτσεκι. Ε, σάνι. Καλπατώνω. Ογόντι σαρικό κτόμο. Καλπατώνω. Καλπατώνω. Κάει γουίζε τα χλάβε. Τσεμί. Αλλά σε μου φτιού. Κιού μισθά με τα κίσε. Κιού κάει γουίζε. Κάει γουίζε πιτσό. Ράχτε με πέρι. Ράχτε με τα κίσε. Αντέ τρε. Ράχτε με τα κίσε. Σι μαρσιά μου κοπίνε. Δεν είχα σχόρε. Μα σι κοσμάρε μου σχέτα. Ρα κοσμάρε μου σχέτα. Чем садзине бежи рагаца, киуш. Наори. Да, я и камотис, брат. Да, гану. Камотис, киуш. Вау, раси ламазе, я. Джан магаре, я. Наори, да, рахте. Да, наори, бучу тели гаме медзин, я мастан армаксу зарапели, я там алени. Бучу шенге куре марто кеджина да рагаца, куши шен мама вал пудзе, шкала бер чай хана сапудзу, эле. Мачу лэм бихар. Верга вики, ра мама вал са сапудзу. Такас бечети. Кушин да вкорцин дит сапаре. Мале гритебис гемолба, чему карго, за. А гритеби, киуш, а гритеби, я шуз гера шули шуз гамичес, пинда пиче гера сачия, бидо. Душу, матла, кусу сара, пай басу, кошу. Гайша. Шен сара пери арга, сос зал, да. И рогор ар махсос, че чеми отахши шесла да шени гаредан шезахилеби, бубаджан шеутамашео. Ар вици хла рас ништавда, магам кибесия. Магари калия, ке. А магари калия, бидо. Момисве рагаца симтралеши, шецтома да уш არც მახსოვს არაფერი, უნდა დავშორდეთ კავკორწინებს. ეჰ, რა დროს დაშორება ორი პარასკევი გადამჩენია, ბედნიერად მინდა ვიყო, თან ჯვარიც დავიწერეთ. რა ჯვარი, რა ბედნიერება, ქალბატონო, თაკა უნდა მოვიდეს დღეს, ჩემი და თაკას ქორწილი უნდა დავგეგმოთ, აბა. არა უშავს, გენაცვალე, მე შენ ისე ძალიან მიყვარხარ, ისე მიყვარხარ, რომ შენი გულისთვის გულსაც მოგცემ, ჩემ ფილსაც მოგცემ და ჩემ თირკმელსაც მოგცემ. დაი რა ქალბატონო, რამე ისეთი მომეცი საკეთებელი რო არის, მე რა ერთი წამი, ჩე, კაც ერთი წამი, ერთი აუ რა ქალია ნახე ის მინდა და რა მაინტერესებს ეხა ეხა ცოტა უცხოდ არ გამიგოდა ისა ხوار შემრწყინა ბუბაჯანმა ანუ ისა რამდენჯერ შეათამაშეთ ვერ გავიგრასნი და ანუ ისა რამდენჯერ იმაიმუნეთ რა ვერ მიხვდი რას მეუბნები აი ხო აი შენიანი რო გითხარ აი რამდენი პარტია შეცხეთ რა რომ ითხრა რა ო 4 ლეგენდარული ქალია კი ძალიან მაგარია ძალიან მაგარი რა, ხახტი შენ. იგი რა ბაზანაში შედი და მოწესრიგდა წადი ჩემი საფიდან მე. არ გინდა მოწესრიგება, მაგრამ მაინც შევა. მოდია, გიჩი და შენ ბიჭო რა. მოდია, არ მაინტერესებს, მოცოლობა კარგი ხო, მაგრამ ამასთან სექსი რანაირად მქონდა გუში? რა იცი, ვეჭველი რო ქონდა, არაფერი არ მახსოვსოდა, რა იცი რო ქონდა. ხო, რო გავიღვიძე ოთახში ბაჟე იყო, ბრატ. ბაჟე რა, რა? ბიჭო, მე ხო იცი რომ სექსის მერე ბაჟე მეუასება, შეჭი. აა, ხო. ისე ბაჟეს ოთახში არ შევიტან. ხო, მაგრამ ისე, ბიჭო. ფროზი არ გაგისწორდა შეჭემი. კი, ოთხჯერ განვიცადე მარაზმი ჩემი. მომის მომთო თენი შეეული მტკივა, ბიჭო. დაკბენილი ვარ, რა მიქნა ასე? აი, ახლა რა პროტეზი აქვს და შეება ვეღარ მოზომა, რა მოხდა ახლა მერე რა არის? ძულმა მოვიდა, ბიჭო. მე გუშინდელი ხამე ისეთი მქონდა 10 წლით გავახალგაზრდა. ახლა ბიჭო 10 წლით გაახალგაზრდა და 60-ზე წაშორებულია, მაინც თანაირად აკონს. 10 წამი, 10 წამი. ბუბა იცოდე პირველი გოგო მინდა. ო გოგო, მაინც ხმით გიტირებს, უ სხვა. 10 წამი, ჩვენ 10 წამი გამოგვიწდა. რა მაინტერესებს იცით რო აი შენ რო დაკალი ყავდა ის მადონა მაგარი ნაშა ტოპს და მძუკნაში შემყავდა მის მინდა აი როგორ არის ეგ მადონამ ხო გრიჟის ოპერაცია გაიწია მართლა აუ არა ძალიან უხდებოდა პირდაპირ გეუ მეას გავიკეთებდი მაგრამ უხდებოდა ბიჭო გავიკეთებდი გეუნები ქალბატონო მომისმინე გეუნებით მე თქვენ ეხა წადი ჩემი სახლიდან მოკიდოდო ჩვენ აბაზანაში ბიჭო ჯორკო და მაჩალკა რატო დევს გამაგები? კარგით ეხლა ნუმანერიულებს ძალიან გეხოთები ესედაც წნევა დამივარდა. ო მე რატო არ დამივარდა გუშინ შეთავაზებოდი ერთი წამი. ბიჭო ნახე რა ნაშა ბიჭო განაშა ბიჭო ნაშას რატო კადრებს საერთოდ რა ნაშა მითხარი ა ბიჭო მომის ამას ვინე ჩალიჩებოდა იცი ბიჭო? ვინე ჩალიჩებოდა ბიჭო? ედიკა შეჩემა. ვინ ედიკა ბიჭო? ზოხში ეხ შეჩემა.
Ապոստախո։ Կապլիուս ամաս կոբա չայինիկա բարատելի սկոպիլի սատրպո վիղավի, էլեկտրոսիգարետի մագան մատրությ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  Հակովելի, ուչո բագադի գոգուա, ուչո հակովելի, ադի հակովելի, կոնի արող ովելի սեկսիս մերը կամ պետեմի ունամ ումցես. Այդ ամոդ երդիցան, մի դեղարա, իշա, պերի է բուվեխա, պրի նեստա մագարի կարեխար, իդերդղել Ավ բազարի արա գուշին միտղա եգրով իղացամ, դա եմ տխոհայքը ձայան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 այ Ուա, մամա, մամի, չավ ալա դոմինոստա ծամասոս, այդ այդոս. Չադի ոգոն դարգավ պլիանդե։ Hey people, come on, it's a YouTube archive. Oh!